მოგესალმებით. დღეს ძალიან საინტერესო თემის ირგვლივ ვისაუბრებთ, რომელიც ბავშვთა აღზრდის საკითხებს უკავშირდება. დასაწყისშივე უღრმესი მადლობა გალერეა ბიბლუს, რომელიც დღეს ჩვენი მასპინძელია. გადაცემის სტუმარი გახლავთ ირმა კვაჭაძე. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგწანდით. მადლობა მოწვევისთვის, გამარჯობა. ძალიან მიხარია. მეც მიხარია. ჩვენ გვაქვს ძალიან ძვირფასი და მნიშვნელოვანი საერთო, რომელიც ჩვენს უსაყვარლეს ქალაქს უკავშირდება ბათუმს. ალბათო ირმა, ძალიან მნიშვნელოვან თემას უნდა შევეხოთ, რომელიც ბავშვთა აღზრდას უკავშირდება. სად სრულდება ზრუნვა და იწყება დესტრუქცია? პირდაპირ ეგეთი სერიოზული კითხვით. ზრუნვა და დესტრუქცია ხოთაში ძალიან მყიფე მიჯნა ამ ორ მოცემულობას შორის. ზრუნვას ასაკი არ გააჩნია, თუმცა ზრუნვის ფორმა ასაკობრივი მახასიათებლის გათვალისწინებით არის ყველაზე ეკოლოგიური. როდესაც ჩვენი ზრუნვა ჩვენი შიშის გადაფარვა უფროა, ვიდრე ბავშვის სურვილების გათვალისწინება, უკვე დესტრუქციაა. ხშირ შემთხვევაში ჩვენ ის თუ რა გვტკივა ჩვენ, ან ჩვენ რა გამოწვევაც გვაქვს, ამას ვიკმაყოფილებთ, ჩვენ შიშს ვიკმაყოფილებთ და ბავშვს არ ვაძლევთ თავისუფლების უფლებას, ან დამოუკიდებლად განვითარების შესაძლებლობას კი და სწორედ ეს უკვე არის დესტრუქცია. ამას არ აქვს ასაკი, თქვათ არა ნებისმიერ ასაკში გვჭირდება ჩვენ მშობლის მხარდაჭერა ზრუნვას დასრულობაშიც და ბავშვობაშიც. მაგრამ ეს არ უნდა იყოს თავისუფლების იდეის შეზღუდვით და ეს არ უნდა იყოს პიროვნების უპატივცემულობით. თუმცა მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი. არსებობს მოდელი, ფორმულა, როგორი უნდა იყოს კარგი მშობელი, იდეალურ სამ შემთხვევაში გავექცევი სიტყვას. ბუნებრივია ინდივიდუალური საკითხია და არ არსებობს ბუნებრივია იდეალური გაწერილი ფორმულა, თუმცა რა პარამეტრს უნდა აკმაყოფილებდეს აღზრდის მეთოდიკაში მშობელი, რომელიც კარგ მშობლად შეიძლება მოვიაზროთ. და სწორად დასვი შეკითხვა, ფსიქოთერაპიაში არსებობს ეგეთი ტერმინი good enough, ანუ საკამარისად კარგი და რომელიც აბსოლუტურად განსხვავდება იდეალურობისგან. როდესაც ჩვენ თავს იდეალურობის მოლოდინს თუ იდეას ვუწოდებთ, უკვე ტოქსიკურები ვართ. ამიტომ საკმარისად კარგი მშობელი არის მშობელი, რომელიც პირველ რიგში ისწრებს საკუთარ თავს და იუნგიც ამბობდა ჯერ კიდევ როდის რომ კარგი მშობელი არის მშობელი, რომელიც საკუთარ თავს იცნობს და რომელიც საკუთარ ემოციებთან არის კონტაქტში, საკუთარ ყველაზე ის რომელიც ხედავს თავის მომავალში, თავის შვილში საკუთარი ვერ შემდგარი ცხოვრების პროექციას, ეს უკვე არის დესტრუქციის ნაწილი, რომელზეც ვისაუბრებთ. ყველაზე დიდი დესტრუქცია, როდესაც ასევე ყველაზე დიდი დესტრუქცია არის ის, როდესაც მშობელს თავის ცხოვრება არ აქვს და ყველაზე დიდი სასჯელად შეიძლება ბავშვს მშობელმა მიცეს თავისი შემდგარი ცხოვრება. შესაბამისად, საკმარისად კარგი მშობელი არის მშობელი, რომელიც მხოლოდ მშობელი არ არის. მოდი ესე ფორმულა მოვიფიქროთ ახლა, ხო? ანუ ადამიანი, რომელსაც აქვს თავისი სხვადასხვა როლი, თავისი სხვადასხვა როლური მიკუთვნებულობა, იქნება ეს პროფესია, მეგობარი, თვითონ არის შვილი, სოციალური სხვადასხვა როლები და მათ შორის არის მშობლობა, ხო? აი ეს არის ის პირველი ნაბიჯი, რაც უნდა გავაცნობიეროთ, რომ ჩვენი თავი მშობელთან არ უნდა დავაიდენტიფიციროთ, იმიტომ რომ ბევრი მოლოდინი გვაქვს შემდეგ ბავშვზე და ჩვენი რაღაცა სრულყოფილების იდეას ბავშვით ვიკმაყოფილებთ. შესაბამისად, ის რაც პირველი უნდა გავაკეთოთ, არის რომ გავიცნოთ ჩვენი თავი, ჩვენი ემოციები და მერე ჩვენი რაღაცა ალბათ შესაძლებლობებიც აქვე. ზუსტად, კი, ჩვენ ლიმიტებს ვეძახით ხოლმე, რომ აი რაღაცა თავი არ უნდა ზედმეტად არ უნდა მივუძღვნათ იმ კონტექსტში, რომ როდესაც ჩემი მშობელი მთელ თავის სიცოცხლეს მე შემომწირავს, მე ეს ძალიან დიდ ვალდებულებას და ტვირთად შეიძლება ბავშვი ექცეს და საკუთარ ცხოვრებაზე უკვე ვეღარ ორიენტირდება, იმიტომ რომ თითქოს რაღაცა ვალი აქვს დასაბრუნებელი. ეს ცოტა არაჯანსაღი მიდგომა, ანუ მშობლის ერთადერთი ხო. ძალიან საინტერესოა ეს ქართული ფენომენი, ალბათ კავკასიის ფენომენი, როდესაც ყველაფერი არის შვილისთვის. განსაკუთრებით დედებს ეხება ეს კომპონენტი, რომლებსაც
დაწყებული ფინანსურიდან მორალური რესურსებიც დაზოგილი აქვს მხოლოდ შვილისთვის. მე როგორც შვილს არასოდეს მდომია მშობელი, რომელიც იქნებოდა მოუწესრიგებელი, არარეალიზებული, არ იქნებოდა საინტერესო და ვერ მოახდენდა საკუთარი თავის განვითარებას. არ იქნებოდა ბედნიერი და ლაღი. ბუნებრივია. როგორი უნდა იყოს მშობელს, როგორი შინაგანი მოწყობით, იმიტომ რომ ჩვენ ყველა თანხმდებით, რომ პირველი მოდელი სოციალური მაინც არის ოჯახი ბავშვისთვის. მე მაინც მგონია, რომ წარმატებისკენ მიმავალი მშობელი, არ გულისხმობ კარიერის ბუნებრივია, დოზირებულად შემოსული ინტერესებით, მშობელი არის ალბათ იდეალურად მიახლოებული, რაზეც საუბრობთ. ბავშვისთვის კი, სანამ სეპარაცია მოხდება, ეს არის მშობლის ხატი ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომ აი აქაც ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი იდეა, რომ children see, children do. აი ბავშვები ხედავენ, ბავშვები აკეთებენ. ანუ ის თუ ჩვენ რაც გვინდა ჩვენმა შვილმა რაღაც გააკეთოს დაწყებული წიგნის წაკითხვიდან, ხო მარტივად ამის მაგალითი მშობელი უნდა იყოს და შესაბამისად ეს მშობლის რეალიზებული ცხოვრების მაგალითი არის შვილის ჯანსაღი ცხოვრების წინაპირობა და ის თუ ჩვენ შვილში კი ბატონო ძალიან მნიშვნელოვანია ეს რომ ყველაფერი საუკეთესო შვილისთვის, ახალი თაობისთვის, მაგრამ ნახე მშობელი არის შვილისთვის ზურგის გამაგრებელი და აი გამაგრებული ზურგით ბავშვი მიდის სამყაროში. ზურგის გამაგრება უნდა იყოს შვიდი, დინჯი და თავდაჯერებული, ხო? საკუთარი ცხოვრების კარგვა ამ შემთხვევაში, რომ შვილის კეთილდღეობაზე იყოს ორიენტირებული, გამოდის რომ არის შეცდომა. რა თქმა უნდა, მე ამ შვილს, რომელიც საკუთარ ცხოვრება დაკარგული მშობლისგან არის გაზრდილი, არაცნობიერად უწევს, რომ თავისი ცხოვრებაზე რაღაც მომენტში უარი თქვას და შემოტრიალდეს მშობლისკენ და ამ შემთხვევაში მე მშობელი ხდება სამწუხაროდ ის რაღაცა სადარდებელი თუ საზრუნავი მშობლის ცხოვრება, რაც მე შვილს უშლის ხელს, რომ თავისი ცხოვრებით დატკბეს და ცოტა ძალიან თითქოს ქართულ რეალობაში თითქოს ეგოიზმი არის ბავშვის მხრიდან, რომ მშობელზე არ ზრუნავს. თითქოს რაღაცა ძალიან ბევრი არასწორად გაგებული პატივისცემები გვაქვს, ხო, ჩვენ კულტურაში. თითქოს თუ თავი არ შევწირეთ, რაღაცა ბოლომდე არ ზედმეტად დრამატულია. კი, ამიტომ ეს საზღვრების დაცვა მშობლურ და შვილის როლში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხედავდეთ ბავშვს როგორც პიროვნებას და ბავშვიც აღიქვამდეს მშობელს როგორც ცალკე პიროვნებას და მისგან არასწორი მოლოდინებიც არ ქონდეს, რომ რაღაცა მშობელი ვალდებულია, რომ ეს გამიკეთოს, ან მშობელი ვალდებულია, რომ თავისი რაღაცა ჩემი შვილი დაიტოვოს. ჭიქაწყლის ფენომენი, დიახ. ამიტომ რაღაცა ვალდებულების გარეშე ურთიერთობა ყოველთვის უფრო ეკოლოგიურია. თქვენ ახსენეთ წიგნი. როგორ უნდა შემოვიდეს უმტკივნეულოდ და საინტერესოდ ბავშვის ცხოვრებაში წიგნი და განათლება. ჩვენ დავეჩვიეთ საბჭოთა კავშირის მიღმა თაობაც, რომ წიგნი მოდის როგორც სადამსჯელო რაზმი. განათლება არის დასჯის ინსტრუმენტი. ანუ თუ რაღაც პირობას ბავშვი არ შეასრულებს, ხშირად ემუქრება მშობელი, რომ ეხლა დაჯდება და წაიკითხავს წიგნს. როგორი უნდა იყოს სწორი ნაბიჯები, რომ ბავშვმა ორგანულად მიიღოს და შეიმეცნოს მთლიანი შემეცნებითი პროცესი. ბავშვებში ყველაზე დიდი განვითარების ინსტრუმენტი, რაც ზოგადად ჩვენს დასრულებსაც არის ინტერესი. და ეს ინტერესი რომ შეიმეცნოს სამყარო, ხო? აი თამაშიც არის ინტერესის დაკმაყოფილება, რომ აი აქ რო ამას დავადებ, რა მოხდება? აი ამასში რო ამას შევურავ, რა მოხდება? ანუ ჩვენ სვამთ ინტერესს, როგორც რაღაცის კვლევა ძიების პროცესი. ხო, აი ჩვენც დასრულებს რაღაცა გვაინტერესებს, მე ინფორმაციის მოძიებას ვიწყებთ ამ კონკრეტული ინტერესის დასაკმაყოფილებელს. შესაბამისად, ინტერესის გაღვივება და ეს პროცესი, რომ შევიმეცნოთ სამყარო, იქნება ეს ჯერ თამაში არის ინსტრუმენტი, ხო, სამყაროს შემეცნების. შემდეგ არის ეს კონტაქტი ადამიანებს შორის და ურთიერთობის შემდგომ. შემდეგ წიგნიც არის როგორც ინტერესის დაკმაყოფილების ყველაზე წიგნი იქნება რაღაცა სოციალური ქსელი იქნება თუ ინტერნეტი იქნება თუ ახლა სხვადასხვა ფორმა მიიღო ხო ამ ინტერესის დაკმაყოფილების პროცესის შესაძლებლობებმა. შესაბამისად ჩვენ უნდა პირველ რიგში გავაღვივოთ ბავშვში აი ეს ცხოვრების მიმართ ინტერესი და მე ეს წიგნი როგორც ინსტრუმენტია ამ ინტერესის და როგორც ახალისება და არა როგორც დასჯა. რა თქმა უნდა ეს როგორც დამხმარე ინსტრუმენტი რომელიც მე რაღაცაში მეხმარება. იმიტომ რომ წიგნის კითხვა თვითმიზანი არ არის. თვითმიზანი არის იქ არსებული ინფორმაციის ჩემ ცხოვრებაში ინტეგრირება და იმპლემენტირება იმისი რომ აი რაღაცა
გავიგო და განვითარდე. თუ მე წიგნის კითხვა მაქვს, პროცესი მაქვს, თვითმიზანი, მე იქ მოდის ცრემლები და იქ არის ეს. ალბათ განმარტებული უნდა იყოს რისთვის არის საჭირო ეს პროცესი. მაგიტომაც არის ინტერესის დასაკმაყოფილება. ხო, მე როცა მაინტერესებს რაღაცა ბრძოლა, ვიღაცა ავტორი, შინაარსი, ეპოქა, ადამიანი, წიგნი არის უბრალოდ საშუალება, ხიდი ამ რაღაცის. და როცა მე ეს ინტერესები მკვეთრად და მკაფიო და ცხოველური ინტერესი მაქვს სიცოცხლის მიმართ, ვითარდები. ადამიანებს ეგრეა, როცა ინტერესები არ გვაქვს, მე იქ დეგრადირდებით უკვე. ამიტომ აი ეს ბავშვებში მისი ხელშეწყობა იმისი, რომ ისე და რაც მოცემულია ბუნებრივად, ამას უბრალოდ ხელი შეუწყო და გავაფართოვოთ არეალი. კაპიტანებმა ჩემი თავების ერთ-ერთი ტკივილია და გამოკვეთილად სენსიტიური საკითხი ხშირი განქორწინებების ციკლი, რომელიც ბუნებრივია ისახება ბავშვის ფსიქიკას. როგორი უნდა იყოს ეს პროცესი, როგორი უნდა იყოს წყვილებს შორის კომუნიკაცია იმისთვის, რომ საკმაოდ დიდი რიცხვი, რომელიც ყავს დღეს განქორწინებული ოჯახებისა, არ მივიღოთ ტრამვირებული, დესტრუქციული აზროვნების ბავშვი და მომავალში უკვე ახალგაზრდა. პირველ რიგში რაც მნიშვნელოვანია და ყველაზე მარტივი, ამავდროულად ყველაზე რთული გასაცნობიერებელი არის ის, რომ შორდება წყვილი ერთმანეთს და არ შორდება წყვილი როგორც მშობლები ერთმანეთს. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვმაც გააცნობიეროს, რომ ის არც დედას კარგავს და არც მამას კარგავს, მას ორივე ყავს, უბრალოდ ლოკაციურად შეიძლება იყოს სხვა სივრცეში. თუმცა მიღწევადობა ძალიან რთულია, შევთანხმდეთ, თუ გავითვალისწინებთ ისევ და ისევ ქართულ ფენომენს. საბედნიეროდ, აი მე ძალიან მინდა რომ ეხლა რასაც ვიტყვი ეს იყოს უფრო რეალობა ვიდრე არის, მაგრამ საბედნიეროდ ბევრად მეტად ეკოლოგიურად განქორწინების პროცესების რაოდენობა ტენდენცია შეინიშნა. და არ არის ის, რომ არ ლაპარაკობენ ერთმანეთს რაღაცა დესტრუქციულად მოიხსენიებენ, ბევრად უფრო მეტად ფაქიზად ეპყრობიან ბავშვის ფსიქიკას და მინიმუმ ამის გამო მაინც ინარჩუნებენ ერთმანეთის მიმართ რაღაცა დადებით დამოკიდებულებას და იმედი მაქვს ეს ტენდენცია გაგრძელდება და შესაბამისად, როდესაც ვაცნობიერებთ, რომ ჩემ ამ გადაწყვეტილებას სხვა ადამიანის სათუთი ფსიქიკა შეიძლება შეეწიროს, აი ძალიან აუცილებელია რომ ავიღოთ პასუხისმგებლობა და ავუხსნათ ბავშვს, რომ ჩვენს დასრულმა ადამიანებმა მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომელიც არ ჩვენი ბრალია, იმიტომ რომ ხანდახან ბავშვებს აქვს დანაშაულის განცდა, რომ აი მე რომ რაღაცა შეიძლება მექნა, ან მე შემეძლო მათი რაღაცა ერთად ყოფნის ხელშეწყობა, აი ამ დანაშაულის განსაკუთრებით ფაქიზია ბუნებრივია ამასაც. განცდების გამო და განმათავისუფლოთ და ავარიდოთ ეს ტვირთი. შემდეგ ერთმანეთთან კომუნიკაციის შენარჩუნება და არა ის, რომ რაღაცა ხშირად არის სამწუხაროდ, რომ ბავშვების დესტრუქციულ ქცევაზე აქვთ ხოლმე გაღიზიანებულ დედებს ან მამებს ესეთი კომენტარები, რომ აი ეს რაღაცა მამა შენივით გააქ, ეს დედა შენ მაიც, ან ეს ძალიან არაჯანსაღია, იმიტომ რომ ბავშვი არის როგორც დედის, ისე მამის გაგრძელება და აი ეს მამის ხატი მასში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მასში მასკულინური მხარის ესე ვთქვათ განსავითარებლად, დედის ხაზით ფემინურობის, ამიტომ ეს ორივე უნდა გქონდეს ბავშვს. არის ესეთი იდეა მე ძალიან მიყვარს, რომ მამა არის რაღაცნაირი კონსტიტუცია, რომელიც წესებს უკარნახობს და დედა არის სამშობლო, რომელსაც უპირობო მიმღებლობა აქვს. ამიტომ ჩვენში ეს უპირობო მიღება და წესრიგი და სტრუქტურა ხო ორივე უნდა იყოს და მე თუ მარტო სამშობლო მაქვს კონსტიტუციის გარეშე, ცოტა ძალიან რაღაცა წესების გარეშე ყოფნა, მაგრამ მე თუ წესები მაქვს სიყვარულის გარეშე, უპირობო სიყვარულის გარეშე, იქაც არის. ამიტომ ნუ ახლა ძალიან უტრირებულია, ახლა არ მინდა რომ ჩვენმა მაყურებელმა ესე გაიგოს, რომ ახლა მამა მარტო წესებია და დედა მარტო სიყვარული არა. იმ წესებშიც ძალიან დიდი სიყვარულია და იმ სიყვარულშიც ძალიან დიდი სტრუქტურაა. თუმცა მაინც მასკულინური მხარე უფრო ღერძია, უფრო ესეთი ორივე ერთად ქმნის იმ კლიმატს, რომელიც აუცილებელია სრულფასოვანი აზრობრივი განვითარებისთვის. საკმაოდ საინტერესო თაობა გვყავს. თაობა, რომელიც ფაქტობრივად ტექნოლოგიების მიღწევასთან ერთად ვითარდებიან ყოველდღიურად. თუმცა ისმის ძალიან ბევრი კითხვით ნიშანი, რომ მიუხედავად ძალიან პროგრესული აზროვნებისა, მათ ნაკლები აქვთ ემპათიის ნიშნები, რომ საკმაოდ გულგრილები არიან რაღაც საკითხების მიმართ. არის თუ არა ამ ბრალდებაში, რომელიცაც ჩემი და ალბათ თქვენი თაობაც
უწესებს ამ თაობას, ახალ თაობას, არის თუ არა მარცვალი სიმართლის და მთავარია რა არის გამომწვევი მიზეზი იმის, რომ ემოციური ნაწილი ოდნავ უკან პლანზე აქვს ახალ თაობას. ვერ გეტყვი, რომ სულ უკანა რაღაცა ნაწილში ეს ჩვენი ემოციური ინტელექტი მოზარდებში განსაკუთრებით, მაგრამ რაციონალური პროცესების წინ წამოწევამ ბუნებრივად წაიღო ეს ემოციური ინტელექტის ცოტა რიგიდულ ნაწილად ჩამოყალიბება, თუმცა ამას თავისი როგორც პლუსი, ასევე მინუსი აქვს. ძალიან დიდი მინუსია ის, რომ როცა ჩვენ ემოციებთან არ ვართ კონტაქტში, ძალიან მოწყვლადები ვართ შფოთვის მიმართ, პანიკური შეტევების მიმართაც თინეიჯერებში ბევრია. როცა ჩვენ მხოლოდ რაციონალური პროცესების გააქტიურებას ვიწყებთ, იქ ჩვენი სხეულებრივი შეგრძნებები, ჩვენი ემოციური კომპონენტი ჩვენგანვე ყურადღების მიღმარჩება და ჩვენვე ვერ ვაფიქსირებთ იმ შეგრძნებას, რა შეგრძნებაა, როდესაც რაღაცა მოხდა. ანუ აი ამ ჩემი გაცნობიერებული და სიცხადე ჩემი შეგრძნებების მიმართ ცოტა ნაკლებად არის. ეს ერთი მხრივ ძალიან დიდი თავდაცვაა, იმიტომ რომ მე ვერ ვგრძნობ რა მტკივარია. სხვათა შორის აი გარკვეულწილად ამ გულგრილობაში არის კულტურის კვალიც, არ ვიცი, მაყურებელი გაიგებს თუ არა ზუსტად, რაც მინდა გადმოვცე. კულტურულ განსაკუთრებით დასავლურ საზოგადოებას ახასიათებს ემოციის ერთგვარი თავშეკავება, განსაკუთრებით მოწყვლადი ჯგუფების ნაწილში, რაც მკვეთრად გამოხატულია ახალ თაობაში, არ ვიცი დამეთანხმებით თუ არა. შესაძლოა ეს იყოს აღზრდის თანამედროვე მიდგომების ერთგვარი მონაპოვარი და კომპონენტი ასახული ახალ თაობაში. მე უფრო ადაპტაციურ მექანიზმს დავარქმევდი, ფაქტობრივად იგივეა, მაგრამ ესე ადაპტირდნენ. იმიტომ რომ მე თუ ჩართული ემოციები თუ არ ძალიან მოწყვლადი ვარ. მე უფრო მეტად კივა, უფრო მეტად განვისდი რაღაცას. ამიტომ ის რომ მე არაფერს არ ვგრძნობ, ეს ერთგვარი კოუპინგ ან თავდაცვის მექანიზმია, ის მექანიზმი რომ მე ჯავშანივით მაქვს რაღაც. შესაბამისად, რაც უფრო დიდი ჯავშანი მაქვს, მით უფრო ჩემი პროდუქტიულობა იზრდება რაღაცა თვალსაზრისით და დასავლეთი შენ ალბათ ყველა დარგიხსენებიათ საუბარში, იმიტომ რომ დასავლური სამყარო უფრო მეტად ნარცისულია, უფრო მეტად მომპოვებლურია, უფრო მეტად რაღაც ვიწრო ინტერესებზე ორიენტირებული. ვიწროა თუ ფართო ამაზე არ შევდივარ მე მათ ღმერთმა გაუმარჯოს როგორც არის, მაგრამ მიზანზე ორიენტირებულობა გულისხმობს იმას, რომ მიზნისკენ სავალი პროცესის დროს ჩემი ტკივილი უკანა პლანზე გადავწიო, იმიტომ რომ თუ გრძნობ რაღაცას ვჩერდები. ამიტომ რაც უფრო გრძნობებით ჩართული მაქვს, მით უფრო ჩემი ტემპინელია. აი სწორედ ეს. შესაბამისად ბარიერებიც ნაკლებია. ხო, მაგრამ აი ტემპის აჩქარება მოიტანა ის, რომ აი ცხოვრების რიტმის აჩქარება მოიტანა ის პროცესები, რა პროცესებშიც ახლა განსაკუთრებით თინეიჯერებს უწევს ყოფნა. მუდმივი შედარების რეჟიმი, რამდენად ნეგატიურია აღზრდის პროცესში, მაშინ როდესაც ყოველთვის უკანა პლანზეა თავად ინდივიდი და ვიღაც მესამე ან მეოთხე არის უპირატესი ამ შემთხვევაში. მშობლებისთვის არის დამახასიათებელი მუდმივი შედარება. აქაც ცოტა დადებითი ტენდენცია გვაქვს და ეგეც ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ცოტა ვისწავლეთ მშობლებმა და ისწავლა მშობლებმა, რომ ეს შედარება მინიმუმ საკუთარ ტყავზე აქვს გამოსწილი, რამდენად მტკივნეულია, როდესაც შენი ქმედება არასდროს არ არის საკმარისი და აი ეს კი, მაგრამ ეს რატომ არა? ეს კი, მაგრამ კი. აქცენტი უარყოფით, სისუსტეზე მოდი უარყოფითი არის სწორია. წარმატებელ კომპონენტზე და აი სწავლის პროცესშიც არის ეგეთი დამოკიდებულება, რომ წითელი კალმით შეცდომები კი არა, მწვანე კალმით კარგი ნაწილების გამოყვეთა ისწავლეს უკვე პედაგოგებმა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ფსიქოლოგებმაც დიდი წვლილი შევიტანეთ ფსიქოგანათლებაში და ზოგადად უკვე ვიცი საზოგადოებამ რას აკეთებს ფსიქოლოგი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია გადაწყვეტილების მიღების პროცესში და მეორე, რაც უფრო სტრესულია გარემო, მით უფრო ადამიანს უჭირს ამ სტრესთან გამკლავებამ, თითქოს მოთხოვნამ და დაკვეთამ გაიზარდა, რომ აი ადამიანმა ყველაფერს უნდა მოასწროს, შეძლოს, თან განსაკუთრებით სოციალურ ქსელში ნანახი სტანდარტები ერთგვარ სტრესის დონეს მაღლაწევს, რომ აი ის ვიღაცა ყოველთვის ასწრებს და მე აქ არაფერს. შესაბამისად, ეხლა უფრო მომთხოვნებიც გავხდით და თვითკრიტიკულებიც გავხდით საკუთარი თავის. თუმცა ეს ანალიზი მცირეწლოვან ასაკში დასაშვებია, ამდენად ღრმა ხედვა და ამდენად ღრმა ფილტრი არსებული ინფორმაციის. იქნებს სწორედ
ისევ უბრუნდებით გაჯეტების და ციფრულ ტექნოლოგიების შემოდინებას ბავშვთა კატეგორიაში ასაკობრივში. არის თუ არა კვალი, თქვენ არ გინდათ ამაზე პრინციპში ესეთი კონკრეტული მითითება? არა, ნახეთ. ბუნებრივია, მარგინალები ვერ გეხვდებით და ტექნოლოგიის განვითარებაზე დღეს ვერ ვიტყვით უარს. უდაოა. კი, მანდაც სამშალვანია. ალბათ დოზირება. ზუსტად ეგ უნდა მეთქვა ხა. დამასწარით, მანდაც მნიშვნელოვანია ლიმიტები და დრო. ეხლა ის რომ 1 წლის ბავშვი რაღაცა საათნახევრის განმავლობაში მიჯაჭვული იყოს რაღაცა გაჯეტ, ეს აბსოლუტურად გამორიცხულია, მაგრამ როდესაც 7-8 წლის ადამიანი თავისი თემის დაწერის პარალელურად იშველიებს ელექტრონულ წყაროებს, ეს აუცილებელი და გარდაუვალიც, ანუ ამას ვერ გამოვაკლებთ, ხო? ჩვენს დასრულებით, ჩვენ ყოველდღიურობაში ვიმარტივებთ იმას, რომ ბიბლიოთეკებში აღარ ვხედავთ საათობრივ და ეს ფუფუნების ნაწილია ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ის რომ ჩვენ რაღაცა ბაზისური უნარების განვითარების პროცესში ხელი შევუშალოთ ბავშვებს, ეს უკვე დანაშაულია. ამიტომ არის ეს ერთი მხრივ დესტრუქციული გავლენა, მაგრამ სწორედ გაცნობიერებული მშობლობა იმას ნიშნავს, რომ გავაცნობიეროთ თითოეულ ასაკში რა გამოწვევა აქვს ბავშვს და ამ გამოწვევას როგორ უმკლავდება. მაგალითად, თუ თინეიჯერი მთელი ღამე ვირტუალურ მეგობრებთან კომუნიკაციაში ატარებს, ხო, ამ დროს მშობელი უნდა დაფიქრდეს, რომ რა ხდება მის რეალურ ცხოვრებაში და მის სოციალურ ურთიერთობებში. დროსთან ერთად ალბათ მნიშვნელოვანია კონტენტი, რომელსაც მოიხმარს. კონტენტის ფორმაც, მიზანიც, რას იყენებს. ხშირად თინეიჯერები ანაცვლებენ რეალურ კომუნიკაციას ვირტუალური სამყაროთი, იმიტომ ის უფრო მარტივია. ამიტომ მშობელი უნდა ცნობიერად ჩაერთოს ამ პროცესში და ნახოს რა ტკივა ბავშვს. რეალურად ხო, ძალიან მარტივია ვიქავხდეთ რაღაცაზე დამოკიდებული და რაღაცა ჩავანაცვლოთ ეს ჩვენი რეალური პრობლემა რაღაცით. ამიტომ კი, პრობლემის გამომწვევია, მაგრამ რაღაცა დოზის მიღმა. როგორც მაგათ მედიკამენტი, ხო? თუ დოზირებულია აუცილებელია, მაგრამ როგორც კი გადავამეტებთ, უკვე საფრთხეს ქმნის. რა ეტაპიდან იწყება დამოუკიდებლობის და პასუხისმგებლობის, გააზრებული პასუხისმგებლობის ერთგვარი ულუფები, რომელიც მშობელმა უნდა მიეწოდოს ბავშვს? დამოუკიდებლობის იდეა, რომ ბავშვი დამოუკიდებელია, მშობელს უნდა ქონდეს მისი დაბადებიდანვე და ის იმპულსები, რომელიც ბავშვს უჩნდება, თუნდაც ხელების მოძრაობის და თუნდაც ასე შემდეგ, არ უნდა შევზღუდოთ. მაგრამ და ბავშვი იბადება იმ საკუთარი თავის ცოდნით, რომელიც ცოდნაც მე დასრულ ცხოვრებაში არ გვაქვს. ბავშვმა ზუსტად იცის, როდის შეია, როდის ეძინება, 3 საათზე ადრე ვერ აჭმევ და ვერც 3 საათს დაუგვიანებ. ხო, ანუ ეს თავის ცოდნა ბავშვს ძალიან კარგად აქვს. უბრალოდ მე სწორედ სოციუმთან ადაპტაციის პროცესში კარგავს ამ ბუნებრივ კონტაქტს საკუთარ თავთან და იმიტომ რომ ის უნდა მოერგოს იმ სიტუაციას, რა სიტუაციაშიც გარემო ოჯახი, გარემო საზოგადოება, სკოლა, რა ვიცი, უბანი თავაზობს ყოფნას, ერგება. შესაბამისად, ამ მორგების პროცესში ჩვენ თავისგან დისტანცირდებით და უკვე აქ შემოდის ჩემი დამოუკიდებელი პასუხისმგებლობა იმაზე, რომ მე კი მეძინება 3 საათს, ანუ კი მშია ვთქვათ 3 საათში ერთხელ, მაგრამ რაღაც გავითვალისწინო კონტექსტი, გავითვალისწინო გარემო. და სწორედ ეს სოციალიზაციის პროცესი რაღაც მომენტში ხელს უშლის საკუთარ თავთან თითქოს ყოფნას, მაგრამ აი ეს ოქროს შუალედის პოვნას დასრულ ასაკში არის ის, რომ მე დამოუკიდებელიც ვარ, მაგრამ ჩემი დამოუკიდებლობის მიმართ პასუხისმგებლობა ჩემზეა. ჩვენ რომ ბავშვს დამოუკიდებლობის სივრცე მივცეთ, ძალიან დიდი ემოციური სტაბილურობა, ჩვენ გვჭირდება ბევრი პირობის შესრულება, რომ ბავშვი არ შევზღუდოთ. აი სწორედ აკვანი რისთვის იყო, ხო? გადაადგილდებოდნენ ერთი ადგილ მომთაბარე ტომები და აი აკვანში მყოფი ბავშვი უსაფრთხოდაც იყო და მარტივი იყო მისი რაღაცა ტრანსპორტირება. შესაბამისად, ის რაც ჩვენ გადარჩენისთვის გვჭირდება, ეს არ არის განვითარების პროგრამა. გადარჩენის პროგრამა არის, რომ მოდი აბა ყველა ერთად შევიყუჟოთ, ჩვენ რაღაცა იმპულსები შევზღუდოთ და განვითარება არის, რომ მე გხედავ შენ, ხელს გიწყობ იმაში, რომ შენი პიროვნება განავითაროთ, გავზარდოთ. ამიტომ, როდესაც მე ამას ვაკეთებ, მნიშვნელოვანია, რომ კონტექსტი გავითვალისწინო, სტრუქტურა გავითვალისწინო, სადაც ვარ, ის შესაძლებლობები გავითვალისწინო. არც იმაზე მეტი საკუთარ თავზე იმის აღების ავალდებულება აქვს მშობელს, რომ მე იმიტომ რომ ბავშვს მივცე განვითარებისთვის ამ საჭირო ყველა
პროცესი რაღაცა ზედმეტი თავი დავივალდებულო და სტრესში ჩავიგდო. არა, ამას არ გულისხმობ, მაგრამ ის რომ ბავშვის დამოუკიდებლობას ხელი შევუწყო, ამისთვის ჩემი სტაბილურობა აუცილებელი. ის რომ ბავშვი ეზოში ჩადის და იქ თამაშობს და მე ვერ ვხედავ, მე ჩემი შფოთვა უნდა ვიცოდე, რომ მე რომ გიждდები ახლა მშობელი რო ვარ და აი არ ვიცი ეს ბავშვი სად არის და ჩემი პროცესის შიშის პროცესი მაქვს. ამ ჩემი შიშის და სათრგუნად იმის ამოსვლის მოთხოვნილება არ უნდა მქონდეს, იმიტომ რომ ჩვენ რატო ვუშლით დამოუკიდებლობაში ხელს? იმიტომ რომ შვიდად ვიყოთ. საინტერესოა რამდენად პოზიტიური პრაქტიკაა ბავშვის განებივრება. ჩემი პირადი გამოცდილებით ბავშვების მიმართ დამოკიდებულებით, ხო, ძალიან მიყვარს ბავშვების განებივრება და ეს ჩვენ, ოღონდ ნახე, ეს არის ჩვენი ეგოს დაკმაყოფილება, რომ მე შემიძლია, ეხა ამ ბავშვს რაღაცა ჩემი დიშვილებთან მაქვს, ეხა ჯერჯერობით ხოლმე დიშვილებზე ზრუნვა, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში, როდესაც ჩვენ ბავშვს იმაზე მეტად ვუკმაყოფილებთ საკუთარ სურვილებს, ვიდრე მას მოთხოვნა უჩნდება, ვაფუჭებთ ამით. ბაზარმაცებთ. კი, ბაზარმაცებთ და ამ ინტერესს, რაც თავში ვახსენე, ინტერესის გაჩენის, რომ ეს რაღაცა მინდების, საკუთარ თავში მინდების აღმოჩენას ვუბლაგვებთ. და ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ მე, როდესაც არ მაქვს იმპულსი, რომ რაღაცა მინდა, იმის დაკმაყოფილების ტკბობის უნარიც არ მაქვს. მარტივად მიღწევადია და შესაბამისად ბრძოლის უნარიანობას თრგუნავს სავარაუდოდ. მე ცოტა ესეთი გათამამებული ფეხება ბაკუნა ბავშვებს ვიღებთ ამითი და ამიტომ ხო, ჩვენი თავი უნდა მოვთოკოთ იმაში, რომ იმაზე მეტი არ შევთავაზოთ, ვიდრე ბავშვს შეუძლია ეხლა რაღაცა მიიღოს ან დატკბეს, იმიტომ რომ ეხლა დღევანდელი ჭარბმომხმარებლიანი საზოგადოებაში ძალიან ბევრი სათამაშო არის პარკებში და ჩანთებში და რომელიც არც კი გაუხსნია ბავშვს და არც კი უთამაშია. ეს არ არის კარგი და ვასწავლით, რომ რაღაცა ფუნქციურ გამოყენებას ვუკარგავთ ნივთებს. ამიტომ კი ვამბობ ახლა რომ თვად კარგი არ არის გათამამება და ფუფუნებაში ყოფნა და რაღაცა, მაგრამ პრაქტიკაში მეც მიჭირს ამის რაღაც ნაცნობიერად. გასაგებია, ბუნებრივია. ესმის ძალიან კარგად. თუმცა უნდა შევეხოთ ძალიან მნიშვნელოვან თემას და ძალიან ქართულ თემას, რომელიც გადაუჭრელი ჭიპლარის ფენომენს უკავშირდება და განსაკუთრებით დედების შემთხვევაში. რასთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში? როგორ შეიძლება შეფასება და რატომ ეპოქალურად ვერ იცვლება ეს დამოკიდებულება განსაკუთრებით კავკასიაში? სხვათა შორის გამიხარდა, რომ ეს არ არის მხოლოდ კავკასიური ფენომენი და კიდე ჩვენს მსგავსად იტალიელებიც განსაკუთრებით რაღაცა იტალიელი დედებიც არ უშვებენ თავიანთ მსგავსია. ქართულ დედას ადარებენ. და ამიტომ მხოლოდ ჩვენი არ არის საბედნიეროდ. თუ არ არის სახარბიელო და რაღაცა საამაყო ფენომენი, მაგრამ როდესაც აი როგორც თქვი, ჩვენი პიროვნება მხოლოდ ჩემი მშობლის როლით შემოიფარგლება, მე ძალიან მიჭირს ამ როლისგან ამ როლზე უარის თქმა, იმიტომ რომ სხვა ალტერნატივა არ დამჩა არაფერი და ამიტომ მე თვითონ როგორც მშობელი ვებღაუჭები ამ როლს, რომ აი რაღაცა ჩემთან დარჩეს ეს და მე ხელს ვუშლი მას წასვლაში, იმიტომ რომ მე არ დავკარგო ჩემი ფუნქცია, მე არ დავკარგო როგორც მშობელმა ჩემი მნიშვნელობა. ისევ ეგო მოდის წინაპრად. ეგო მოდის, რა თქმა უნდა, ეგოა და ამითი თავის დამოუკიდებლობას, რაც ვახსენეთ, ხო, მის დამოუკიდებელ მოგზაურობაში წასვლას, როდესაც არ ვაცდით შვილებს, ისინი საკუთარ თავს ვერ პოულობენ, არ იციან, ანუ საკუთარი მე არა აქვთ ნაპოვნი და მუდამ რჩებიან აი ამ სიმბიოზურ კონტაქტში მშობელთან და რაც უფრო დიდხანს რჩებით სიმბიოზურ კონტაქტში, მით უფრო რთულია მერე წასვლა. რაც უფრო აი მან არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ 9 თვეზე, კი, საშვილოსნოში ბავშვი იდეალურად არის, ეს არის 60-ის მეტაფორა, ხო, როდესაც საშვილოსნოში არის ემბრიონი, ყველაფერი აქ, არაფერი არ ჭირდება. მაგრამ ეს არის 9 თვე. 9 თვის შემდეგ უკვე რთულდება პროცესები და აი 10 თვე უკვე დესტრუქცია. არ შეიძლება იმაზე მეტი ხანი იყოს ემბრიონი საშვილოსნოში, ვიდრე ეს არის ფიზიოლოგიურად. არის ხოლმე რომ საერთოდ არასეპარირებული რჩება ცხოვრების ბოლომდეც. და მშობლის გარდაცვალების შემდეგაც არის ხოლმე ადამიანები მიჯაჭვობის კომპონენტი. კი. და მე თავს თან იდენტიფიცირდებიან, რომ მშობელი აღარ არის, რომ აი ძალიან უჭირთ მე. ჩვენი საუბრის დასასრულს ვისაუბროთ ძალიან მნიშვნელოვანზე, რომელსაც ირიბად, მაგრამ უკვე შევეხეთ. როგორი უნდა იყოს მშობელი, რომ ბავშვმა შეძლოს დინამიური და სწორი განვითარება? მშობელი უნდა იყოს ის სივრცე და საყრდენი, რაც ჭირდება გამოწვევის დროს ბავშვს.
ზოგჯერ ხარდამჭერი, ზოგჯერ მამოტივირებელი, ზოგჯერ ან მშობლობა არ არის სტატიკური მდგომარეობა, რომ აი ესეთი რაღაცა პარამეტრებით, ხო, არა. ანუ უნდა შეძლოს მორგება, უნდა შეძლოს ბავშვის დანახვა. და პირველ რიგში მშობლობის როლის ესეთი ძიმე ვალდებულებით აღქმა არ უნდა გქონდეს, იმიტომ რომ მე ამ სიმძიმეს თვითონ იძაბება ძალიან ხშირად და ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია, რომ ეს უნდები მშობლებს ძალიან თრგუნავს. შესაბამისად, როცა მშობელი თავის თავს აძლევს იმის უფლებას, რომ თუ შეეშალა ოკეია და ანუ ეს არა უშავს, ხო, უფრო კომფორტული მშობელია. და სხვათა შორის აი კონფუცის აქ კარგი მაგალითიც არის აღიარება შეცდომის. რა თქმა უნდა, რომელიც სამომავლო ტრაგედიას აარიდებს ბავშვს. ზუსტად და მე თუ რაღაცა ვიყვირე ემოციურად, ხო? ხანდახან ბავშვი რჩევნია რომ გულწრფელი იყოს მშობელი და თუ ეყვირება ამ დროს რაღაცა საკუთარ თავს კი არ არის რა თქმა უნდა ყვირილი და ასე შემდეგ მიზანშეწონილი, მაგრამ აი ეს სიყალბეს ყოველთვის უფრო გულწრფელობა ჯობია და თუ რაღაცაზე აფეთქდა უწევ მშობელი, ხო, კი ბოდიში მოიხადოს და ის კი არა დაფაროს და საერთოდ უგულებელყოს და ბავშვი უთხრას რომ მოგეჩვენა, ხშირად ესეც არის რომ აი ხო არა ვაჩვენებდი რომ ვტიროდი, არა ვაჩვენოთ გულწრფელობა და ვაჩვენოთ ჩვენი ემოციური მდგომარეობა, ეს მაგალითია ბავშვისთვის და ბავშვებს ასწავლის მე ამას რომ მშობელიც ადამიანია, მშობელსაც ტკივა, მშობელსაც აქვს თავისი ემოციები და ხო მე არის ჯანსაღი კომუნიკაცია და კონფუცის კითხეს როგორ უნდა მიაგოს პატივი შვილებმა მშობლებს და იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა რა უნდა ქნას რომ ეს შვილი როდის ახარ და შენი მადლიერება რითი უნდა გამოხატო მშობლის მიმართ და ესეთი ძალიან ჩემთვის ძალიან საინტერესო ფრაზა არ ვიცი ხა რეალურია თუ ლეგენდა, მაგრამ კონფუცი თვლიდა რომ მშობლის მიმართ პატივისცემა ჩვენი შემდგარი ცხოვრებით შეგვიძლია მხოლოდ ეკოლოგიურად. ანუ რაც უფრო ჩვენ ბედნიერი შვილები ვიქნებით და რაც უფრო ჩვენი შვილები ბედნიერები იქნებიან, ხო, ეს გენერაციული რაღაცა დადებითი მომენტი, ბედნიერება თავისი ცხოვრებით. ეგ არის მშობლის პატივისცემა, რომ მე ჩემ ცხოვრებაზე ავიღო პასუხისმგებლობა, ჩემ პროფესიაში ვიყო ის, რაც საუკეთესო იქნება, ჩემ ურთიერთობებში ვიყო ბედნიერი და უკვე ეს არის ჩემ იმ ინვესტიციის, ესე ვთქვათ, პატივისცემა, რაც მშობელმა ჩემში ჩადო. რაც თქვენ წარმატებით გამოგივიდეთ. ხო, მე დედაჩემს ესე მივიღე დაბადების დღე, მეთქი აი პატივს გწევ. ძალიან დიდი მადლობა. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. აქ მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან ცოტა ახერხებს პრობლემაზე და ნეგატიურ გამოცდილებებზე ისაუბროს პოზიტიური პალიტრიდან. ძალიან დიდი მადლობა ამ საოცარი ენერგეტიკისთვის და განწყობისთვის, რომელიც ჩვენს მაყურებელს გაუზიარეთ. აქვე შეგახსენებთ გადაცემის სტუმარი გახლდათ ქალბატონი ირმა კვაჭაძე. მადლობა ყურადღებისთვის, გამშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. მადლობა. მადლობა თქვენ.